ჩისი ხა მოვა ის კაცი სიმონ და დააჯვი უკან და დასვი წინ სიმონ. წინ კი არა გადავყვები და არ მოდი. ჯერ გადააჯვი უკან და მე დავჯები რუსას. ხო, შემთხვევით სიმონ ხო და გავერწყათ მაქანა კანანები ვინ გაჭრა სიმონ, ვისი თემით გაკეთე ეს ყველაფერი სიმონ, ვინ იქირავა მანქანას ვინ არის სიმონ შენი ატვე ძმა. გაი გაი როსტო ტოპჩიქს ასე მგონია სიმონ მაგარ შარში გაქვს ეს. გაცუნდი ბიჭო. მე რა თქვა სიმონ მაგი მიმპინათელ კაცი სიმონ, ჩემი დედა ვარ, ესე მომიწევს სიმონ რომ ვიმოქმედო ძმა და ადე ვიხე უკან არანაირად. პინათელი შენ მართლა ავტორიტეტი ხო არ გონია მაგის. შენ გატყუებ, შენ გაჭირვებულო შენ. ერთი მაგარი ავტორიტეტი სიმონ და მეორე ბიძი არის მომავალი სიმონ. მომავალი კი არ წარმავალი არის. ტოპჩიქ აგერ დეიმახსოვრე სიმონ, აქ იქ მოგვატანიებს 1000 ევროს ბრალს. კაროჩე გადააჯვი ახლა სიმონ უკან თუ არა ბოზიშვილი ვიყო თუ არ დაგთხოვო ძმაო. ბოზიშვილი ვიყო თუ კიდე. კაი. ვის ზუღვარდა რა. კომლე, მოდი შიჩა, დავგრატ თუ ჩიკა, მოდი, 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 მოდი. რაღაც შემილია ნუ გზა რო ორი დღეა გადამბულათო. მოდი ბიჭი, ჩიკა დალია, არავინ გეუბნება მაშინ, სმას და იმას. ჩიკა უნდა ითქვას, მაგრამ წადი ძმო არ მე ცუდა მამის. აი ხო, ვინა ეს მამის მანიპულატორი. მანიპულატორი ძა, მაგრამ აკულიატორი მე იქ დღე თქვენთვის. ხო იცით ის რას რომ აკულიატორს გააჩნია ერთი პლუსი, თქვენ არა ძამა. შო. მინუსი, მინუსი, მინუსი და გრამო. და გრამო. ეს გივარაუდე ძმო, რა ვიცი, წინ წირს ნუ გრამდა იმას ის. დავაი, მინდი, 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 მინდი. ამ დროს დავთო რა ვარ ვიწყებ, დავაი. უნდა იყოს ამბროს ბიძიასი დავთვალ. გენაცვალე ძმო, კომლე შემობივლე ძამა. ხო, კიდე რა, იმიტომ. მინდა მე უშენ გენაიჯექი შენ ახლა სუფრას მე ბიჭო, კი არაფრის მე მერიდა მამა შენ და პირზე რომ დამადი. პროსტო აღარ ვიკადრე, გაიგე. ვიცი ნუ გზარე, ვიცი. თუ იცი ძმაო, თუ იცი. ეგ მაშინ უნდა გეიღო ხმა. გზარე. პრობაციაზე უნდა ჩავიდე მე. სამი თითის დადება დამრჩა ხო და გუშინ ვერ დამაკეტიე მაღაზიაში, ადექი და მიყედი ახლა. საქონე. მოდი მომიტყუე, მაგრამ მე მაქვს ჩემი ბიზნესი. ობა, შენ არ იყრი ჭინუ ეკანა კვანცას ინევ და არ გამიღვიდო იცოდე. კაი მამიდა რა უნდა ვეხმაურო, მისკდება თავი. მისკდება თავი ხო? ძალიან მეორე იყო. შენ საღამოს და ლაპარაკები მამა შენთან ერთად გამოგაჭმევ დედის შენისას. აღარ მოვა ისე, არა. აიდა, პოსნალ. სად არ მოვა? გასაცილებლად წახვა ხო შენ საქონე, გასაცილებლად წახვა და მოვა ისევე. ფაქტობრივად აცილებს კომპანია. და აა თუ თქვენ არ გაწყობ მამა თქვენზე რა. კაი ძმაო, არ არის პრობლემა. ბევრი გოუოცებია ჩემ ძამიას და ძალიან ბევრს გააოცებს კიდე. ო, ღმერთმა გაგაოცოთ კი რა გააშლით, თქვენ ბევრი უნდა იყოს რა. აბა მე აი, შენ პატრონს და მამამისის ესაც კიდე. მოდი რა. მამაშენს დაულეთო ძალიან მაგარი პოზნანის გზაა რა. ხო იცი, პატარებით რომ მიხვეწინოთ. ჯერ აეროპორტში ჩაფრინდება ვარშავაში თუ ხო, ვარშავაში. არ გითხარი წე ვიდათ ხო? მგზარე გამოდი კარვატკანი. ჩამოვა გოგო, ორ წელიწადში აქ არის ეგ ისო. მგზარე დავიღუპათ გავდაცვეს! აბა ვინმე თეკვ თეკო სერგუ არის ჩვენი ძმა. კაცი ძინავს ტანჯიქს სიმ. სადღაც ძინავს, რა ძინავს. იასნა. ყავას ხო არ მისწრებთ. მithავს ბიჭო. მაინც არა ყავა და წადი რა დროზე ჩავგაზო. ჩავგაზო, ბაზარი არ არის, არ მე ცოტა ბატონო სარიკო. ერთი კითხვა მაქვს, ხო შეიძლება? ნინი თქვი აბა. კაროჩე, მაგარი არასწორი ხელი მოხვდა. ხელი რა, ხელები, სიმონ, კაროჩე, ქუსლები რა ყველაფერი სიმონ და რამდენიმე პონტი არის ახლა სიმონ. ამბერჯება მის გამლახე სიმონ. თან კაცები იყვნენ, თან ქალები იყვნენ, კაროჩე, თან ორივე თან არც ერთი ხო აზე ხართ სიმონ. ხო და მე რა მაინტერესებს ახლა რა. ტანჯიქ. მე სიმონ გავატარო ეს თემა და დავიკიდო რა ვარც კაცს ვაპატიო სიმონ თუ მოვთხოვ რა ვარც კაცს, რა ვარც საჭირო არის შესაბამისად სიმონ. ეფს მებაზრება რა. არაფერი რაღაც თემაში იყო და ჩეჩეტობს რაღაც ტანჯიქით. თემა არა რა ეს თემა არის სიმონ და კაცურად გამირკვიე რაფერ უნდა მევიქცე შენ მე ტანჯიქს მე ვიბაზროთ მაგაზე სიმონ. ბატონო სერგო ამას რაფერი ვოსებით იცი? იმენა თქვენზე აბოდებს. ვას აა აბოდებს იმენა თქვენზე. ზავოგანჯის ვას გამოძირი ტომშეს მიმიჩერე სიმონ მივაჭინჭრიკებ სიმონ არ შევწყვი ამ კაცს სიმონ. ტანჯიქს გვეჩქარება შე ჩემმა. მიდი ჩემი შე ჩემმა მიმიჩერე იმენა აბოდებ. ვასაღოლ კიდე კაი ამ დროს ავთრიბო ზიშ. იმენა გადავჩივარ. რაცა მოდივარ ზემოთ მოუჭირა და მოუჭირა რა. ეტყობა შენ ძმაკაც. სანამ გადასულია, აი კაროჩე ეს როჟა არის, მე არ შეხედე? ოპა რა არასწორი მასტი არის სიმონ. კაროჩე, ჩემი ძველი ნაცნობია და მე სახეზე რო არ მიცნოს, სხვა სასტუმროში გავჩერდებით რა, შენ გაჩერდები მაგასთან, ორ გასაღებს გამოასმა და ერთს მე მომცემ რა. აა, კი, კაცო, იასნია, იასნიათ. კაროჩე, საღამოს მივა კაზინოში, არაბებს უნდა შეხვდეს რა, ფასზე უნდა დაილაპარაკო. ვასაღოლ იმენა გევიბლიკე სიმონ. რა ცივი. დაჟე წამჯრვა ყვერა. და მახოდო არ დაიზმენდე რა, თუ რაღაც შემოგხედეს, ვერ გცნობებ ვერაფერი, ეტუ რომ მაყუთა მამის შვილი ხარ და აქ პროსტა ისვენებ, ხო, იასნია. ეგ ისედაც მასი არის სიმონ. ხო და თან პახოდვი ჩვენი ძმა, მამული. ჩვენი ძმა მამული არ უნდა გამოჩნდეს. რა პონტში? იმ პონტში რომ ამ ამბის მთავარი გასაღები ხარ შენ. მთავარი გასაღები? ოკეი, ეს უკვე მომწონს. გეიგონე შესირო, მთავარი ვარ მე ბოსეჭელ. სერგო მითხრა მთავარი ხარ ყლემამჯამება ვარ. ვინ ვარ მე ენალა ჩემი ოჯახის სიძლე არაე? ვინ გამოაცალა ლუკმა ჩემ ტანჯulis პირიდანი? რა დამუგზარი თუ რამე იყო? ძალიან. აქ ჯეჯე ჰაუსი სულთანში კი ყველაფერი წოუღიათ. ხომ არ მამინა? ბოცები გოგო, ბოცა მი. რა ბოცა იმუგზარი? ჯდაფი გოგო და ენახე ჯდაფი და უმტვრევია. აგ არის, აგ, ჯოშში რო ხარ, გადავარდნილი დავითი. მეტი რო არაფერი გახსოვს. საქონე, საქონე. შენ რაღაც ძვირფასო, შენ რაღაც გაფრაზებული ხარ და არ იცი უბრალოდ რას ლაპარაკობ. ნუგზარე. დარეკე მილიციაში ნუგზარე. დარეკე პოლიციაში ნუგზარე. მოიცა ლუიზა, ისედაც სამი თითის დადება გაქვს დარჩენილი. რომ ვინმე მეჭვიენობის ნიადაგზე შენ მოგაწეროს, გაგიცოცხლებენ თავიდან პრობაციას. სტრასბურგამდე ჩავალ. ფეხით რო დამჭირდეს ჩასვლა, რკინის ქალანებს შევიცვამ ამ საქმეს ასე არ დავტოვებ. გაყოლილი იყავი შენ ძამიას. გაყოლი როსნანიდან ნებისმიერი სპრინტერი და ის დაძიგო სტრასბურგში. ხო ვერ მამინა. სტრასბურგში და იმაში გაშ. ხო ვერ მამინა. კუკლაბამდე დადიან მაგ ზედა. ხო ვერ მამინალეს. კობა. ხო აი დადა. მედი რა გული მაქვს ჩემო. ცუდად ჩამომისხი ერთი პივა რა. აი დადა. მუგზარე. დავაი დავაი დავაი. თემა ტანჯული მარ გეიგოს ეს ამბავი თუ არა? უნდა გაბოროტდეს ბოშ, იმან რო ეს გაიგოს ახლა გვერდზე უნდა გადადოს სწავლა, განათლება, კარიერა ყველაფერი. მას კარიერა კი არა, მას ერკა გადადოს და ვსო, დამთავრდა, გამევიდეს იმ ბურუშიდან მაგ დამოთხული მაგ. ისე მასტერკას თუ ეწევა ყველაფერში მასტერი არის ის დადა Snoop Dogg-ი. Snoop Dogg-ი. არის ხმელა ნუგზარა ეს. კაი კაცო, ბავშვ უკვე ვიტყე ბიჭო კლაპანი და წადი ბიჭო ბაკალიდებს გამეიტანე და ჩამოასხი ნორმალურად. ოპა! ბალონი არა. შანსი არ არის ძმაო. არ არსებობს ბიჭო. ვაიმე დედო! ვაიმე რატო ბელადო? მე? ეს არის თქვენი გასაღები. მადლობათ, რა მაინტერესებს? მე და ჩემი ბიზნეს პარტნიორი აქ სხვადასხვა ბიზნეს შეხვედრებზე გვიწევს საერთოდ სიარული და მეორე გასაღებიც ვერ მოგვცეთ. კი ბატონო. ძალიან კარგი. ხო სასადგილო გინემი? კი. ძალიან კარგით. მამულ ბიზნეს პარტნიორო, თქვენ აქ დამელოდეთ რესეფშენში და მე მახლავე მოვალ. კარგით, არიელ. ახლა მეჩხანავე, ნუგზარა ჩუბინიძე, მეჩხანავე, მე. ხო დაგასახლეს. დარეკე ლუიზა პოლიციაში ცხელ გვარს უნდა დაადგენ. ვაიმე, ვაიმე. ვაი დადა. ვაიმე. ვაი. ბაში! ტანი ჩოქის გადასასვენელი ბური ამაში მედოდო ეს სიდან მიაგნეს ძმაო. უი დადა. ვაი უმაც. პიზდეც! პიზდეც! იო, ტვაი უმაც და პიზდეც ჩვენ დამაწყევას. გამოდით მეზობლებო, გეიღვიძეთ ვიღაცამ. რა ხდება და იქ? აბა, ამას თუ რამე მოპარონ აბა, არაფერი აქ რა უნდა გაძახცვ? გაგვაქცეს მუხრანი. გაგვაქციეს. ეიშ. არ შეძრა ცამა ქვეყანა. მოვარდა ნასკებიდანი. Что случилось? Что случилось? უნდა და კუბო და სიკვდილი случилось უნდა. გაგვძარცვეს, გაგვძარცვეს. გაგვძარცვეს კი არა, რა გაგ დედა მოგვიწყრეს ხო უთხარი ბიჭო. ნაშომა მოებალი ახფოს. ტანი ჩოქის ფული კლაპანი დენახე კობა ბოსი შვილი არის. Полицию позвали? მუხრანი, მამას შორე ესე თუ არა ციცინოზე ნაკლი დღეს არ დავმართავ ფიცა ვარ ტანჯuლის. იერთე ნახე ეს ის დოული ოპა ვიცახი დავკლაცხვარი გეხვერწები დავკლაცხვ ახლა რო დავკლა რაღაც ეგ მივაყოლო ზედე. ტანინი ნუგზარი, ტანინი. გაჩუნდი ბიჭო შენ. რო გეშინია ძვირფასო? ვაი დადა. ტანი ხვინტის თავი დაანებე. გამეიტანე პასტა ბრუცელი მე შენ უნდა გაგიშვა ერთ ადგილზე. აუ, რა მინდოდა რა? რა მინდოდა? რა, ხო ვიცოდი, წრედი ხო არ ვარ? წრედი კი არ ხარ ბიჭო. ჩემი ძმა კაცი ხარ თუ შეიშლო. პიზდეც, პიზდეც, პიზდეც. პიზდეც. გავჩნდე ძალიან მატივრად რავი რა. მოლოჯეც გეგა, დავაი თქვენ ნომერში და დაელოდეთ ჩემს ძმას. გიესნიეთ. Right. აკურიანი ისე მჭირდებოდა რა ვარ? ვაი ჩემო დედიკო. მეგოშვილი ვარ სიმონ ხუაზე ხარ. ჩამევედი სიმონ. ცოტას წევისრიალე წევიყუნდავ, ცოტას წევიყომარებ მემაზე და დავბრუნდები ცოშვის მერე სიმონ რა ვარ წყდება. ბედნიერი დასვენება. ჯიგა სიგარეტი ხო არ ვეძევი. სამთებელა? ჯიგარი ხარ. იმენა სასრიალოდ ხარ გამზადებული. დავაი უბე, დამჩექს. დამჩექს. ჩამერთა მამიდა. ჩართულია მამიდა. მოგესალმებით. უფალი მაწარენებს მე ამედავს. მე არაფრის თავი არ მაქვს. მამიდა. გადამიზიარე ეს ვიდეო ყველგან მიმარვიზია მამინიშნე 50,000 ჭიათურელი მამინიშნე და გოგოებო გთხოვთ რომ მაქსიმალურად გადავაზიაროთ ყველა. მოხდა ძალიან შემზარავი ფაქტი ნუგზარე ჩუბენიძის ოჯახში. წუხალ როცა გვეძინა. შამაიჭენ ვიღაც უფის ტომუები, ვიღაცა პაცნები და წაგვართვეს ყველაფერი თუ რამე გაგვაჩნდა. ასე რომ ვთქვათ, დაგვტოვეს ცივ ქვაზე. მე ზუსტად ვიცი ვინც ხარ, ზუსტად ვიცი. ჩემი წყევლის ამბავი იცი სამკუთხემ და გამოჩდი სანამ დამიწყევლი ხარ. მე ვინც დავწყევლე, ვერავინ ვერ გაიხარება. ვინც დავლოცე კიდე გხედავთ ეგერ ჩემ შვილს, ვინ არის და რაც არის დღეს. გამოჩდი მე შენ გეუბნები, ზუსტად ვიცი ვინც ხარ. სანამ ჩემი ბიჭი ჩამირევია, ის პივა. მე იტანეთ ბიჭო აქ არის და 135 ლარი. წვრილი ფული დეიტოვენ, მაგე მე არ მიჭირდა. თქვენ ნუ გზარეთ ჩუბინიძე, ვიღაცა არ გაგონოთ. კაცს საიუზი იცნობს, საიუზი. მთელმა საიუზმა იცის მე რა ფულე ვშოვილობ აქანა პატიოსა და ყველას ხელს ფული მეიტანეთ ბიჭო. გოგოებო, ძალიან გთხოვთ, ძირითადად ჩემი მაყურებლები გოგოები ხართ, ლამაზი, კარგი გოგონები ხართ დამიდექით გვერდში და გადავაზიაროთ გოგოებო ეს ლაივი ძალიან გთხოვთ და გოგონებო, ლამაზებო, ქალბატონებო, კოხტოებო, მოგესალმებით თქვენთან ვარ. ვალერი, როდის მოხვედი? ცუდას რად უნდა მტერობა, კარგია მუდამ მტრიანი აი ამ ფრაზებით გემფერებით. ვა სილერი, სილერი, მოდი აქ ბიჭო. რა მე მოვა. რა გინდა ლაივში ჩემ? მიხედე ლუიზ. ბოლო შანსს გაძლევთ, აგერ მე და მილიცია ზუსტად ვიცი ვინც ხარ და რაც ხარ. გამოჩდი, გააკეთე. რა ხდება ლუიზო, მოდი შენ დაელაპარაკი ამათ, მოდი. მომბრძანდით, მომბრძანდით. რა გინდა სიმონ, ტანჯიქ სიმონ, რა გინდა სიმონ, თავი უნდა დამაბერდინო ძმაო, ამა თუ ჩემი კაცი. ახლა მაინც ვერ დავაშოვებ რა. დედამიწის ზოგ სიმონ, დღეს ყველაზე მეტად რაც უნდა გიქნა ის ქენი ძმა. რა ვქენი რა? ისევ ძმა ამ ტიპს, აბა შეხედე კაც. ჩვენი ფიზკულტურის მასწავლებელი. რა თქვენი ფიზკულტურის გამასირებულო, ეს არის ძმაო, ვისაც არ უნდა უთვალთვალოს, შენ რა გააკეთე მითხარ? რა გავაკეთე? რა ქენი ძმა, რატო ანახე მითხარ ისინი? რა ვიცოდი შენ ჩემ ხომ მივაგენებ რა? არ გითხრა სიმონ. იმ ადამიანმა სიმონ, ადამიანი ლუცკოი ენით ხო გითხრა სიმონ, მაგრამ შენ არ გესმის ლუცკოიდ ადამიანი სიმონ ხო ასე გითხრა შენ ხარ ამ ყველაფრის ძმა მთავარი გასაღები სიმონ. აუ რა წაეჯვი თავზე ტიპს გაატეთ ხო ის ხო არ მეტყვია სიმონ შენ განსაკუთრებულად ხო ჩამოსული განათქო გაჩუნდი შე ხო არავინ არაფერი გეიგონს რომ მოგადღლიზავ მაგ ენას. ახლა ყველაზე მეტად სიმონ, რაც არ მინდოდა. რა არ გინდა? რაც არ მინდოდა მაგის გაკეთება მიწევს სიმონ და ესე იგი ის უნდა დაუმალო სიმონ ამ ფაქტის შესახებ თუ არა შეიძლება ჩაგხსნას ძმა ამ მთებიდან თავიდან ბოლომდე ჩემი დედა. ჩა ყველა ჩახსნილები მე მშეჭ რომ ბაკურიანი რილექს ხო გამოდი გაიგე ეს უმკე სუფთა არის ტოპჩიკს მოდი ძმობას გაფიცე ეს დაიმახე სიმონ. რილექსები თვითონ ვერ ჭვავი. მოდი შეგაჩირებული შენ გვარდაჭის უნახია ესე. წამოწე ვიცი რა. საქმეზე ვარ, თქო, საქმეზე ვარ. აი რა საქმეზე საღამომდე არაფერი გვაქვს ხო თქვა ასე მაგარ ციგას დაკიდრებული. წავა რა. შეგაჭირებულოს. როდის მითხი ლამურებზე ხარ ნამდგარი? არა. შენ ბავშვობაში ძალიან ბევრჯერ. უაშევ. გაიმას. აღარ რას მოსრიალობს ინახე. რას მოდის ბავშვობაში ინახე? ჩემი დედა. ეხლა ვიყავ. მაგარი კუთხე. ნუ დეიჯღვარტები. რა გინდა? აქანა ვა სიმოს სპეცოპერაციაზე მომხედი ახვეთკენ სიმონ. მე რო ხარ რამე გამიფუშ შენ რამე მეიკლიჭო. ეგრე რა შეგ სულ სხვითი სიმონ. სპეცოპერაციას არ გავაფუჭებ სიმონ. დადი თუ გვინდა სიმპტომი კიცი. მე ქალ რაღაცეებზე სიმონ მიავდგები. კაი დახვდები ქვევით სიმონ და ცოტა ტყუა მი იხმა. სანამ ხო მე ჩაგასწრებულ ვიჭვენე მან. მაგაცო. ნახე რა წე ვისტარტო სიმონ. მეგობარო, სრიალი იცი? ეს კი არ ვიცი სიმონ. ჯოხები მაინც წაიღე. ეს არის ჩემი ჯოხები. მოდი პატარა ისხდამ ეს სიმონ. არ მინდა, კაი, და ვაი. შო, შემოვედი ადგილზე ვარ. ბარათი ჩადე წამკითხველში. ჩავდი გასაღები მოგცა ინფო? კი, ვხედავ. რა დრო გჭირდება დაახლოებით? უკვე მზად არის. მოლოჯეც. დავაი გელოდები. Is that? აი, მათო. სადხარ სიმონ და რა გაქვს მოტეხილი? როგორ მეზიზღები სიმონ? რანაირად მეზიზღები სიმონ? შენა ბოს. ერთი წამი მეგობარია სიმონ. გამარჯოს და რა ხარ? მაგ. ეს შენი ციგარი? ეს ციგა არა, ეს სნოუგოუა. აა. სნოუგოუ არის? აა, რა მიმწარ სულივია, მაგათი რა მართლა აუ ყავა დავკარქებო. აა, ტოპჩეს! ტოპჩეს, იმენა სასახლად ვიმტვერი ბატონო. ვახ, ჩემი დედა ვად! არ გაზმოხვიდეს ვავზებს ვარ სიმონ. ბეწვის ხიდი არის ჩათვალებოს. ვერტალიოტს დაურეკე. ვერტალიოტს დაურეკე ვერ მომიყვა. ამაქ მე ვერტალიოტის ნო ე პირველად გინდა შენ ჩამეძღ. ჩემო მხოდავს იმენა მხოდავს. დაურეკე ვერტალიოტს მოს. მოკლავ ჩემი დედა. გამარჯობა. ასუ აგე აი ესე ხო არა. ბიჭებო, ნახეთ, შემდეგში ბავშვს რო აღარ ვაწყერით. ეს ვარ. ნახე რამდენი სნოუგო გვყავს. მოდით ისრიალეთ და პირველიც და უფასოა ინსტრუქტორიც გამოგვყვებათ და გასწავლით. უფასოა? ხო, საუ. აა. ამაშე ჩემ. დიახ. ხო, აგე უყურებ აგე უთვალთვალეთ. კი, ჩათვალეთ მივემათებით. ოხ, ტანჯერდა, რა გე სრიალება შენი გვარი არ არის აქ ნამყოფი. ესე იგი, დეტალურად მოგვიყვებით რა მოხდა? სახლში ვინ იყო გუშინ? როდი შეამჩნიეთ და რა არის დაკარგული? დაკარგული დაკარგული უფრო პატივი არ არის ნაცენი მე ბიჭო ფული მე თქვენ ხომ ის თქვენ თუ ნებისმიერი სტრუქტურის მე ფული სუსტიზე მკიდია 135 ლარი დაიკარგა 135 მილიონი იყოს ბოჟე მეც მაგ კაცები მყავს მულტიმილიარდერი აღარ იცის მოყველა პროსტო ბიჭებს კითხარით სიმონ ვინ იყო და დაბრიდა. ვის დაბრიდა, ვისი დაბრიდა? აქეთ მთავარი და მასშაულის ადგილი, აქეთ არის, მე გამსავსეს. მე იცი, კაცს ველაპარაკები, გოგო, რას რას ალაპარაკებ რა 20 ლიტრა პივა წაიღე სულ შენ საქონელო კაცო, რა გინდა რა? რა გინდა, შენი ბიზნესი, შენი ბიზნესი თუ არ ბიზნესი, ჩემი პირველი ეს მე რა ბიზნესი, რა ის შვათი არ გაგიყიდია მარტო მდალიე შენ საქონელო, რა ბიზნესი თუ არა დამასახლია რა რა ვისახარ მე ვირიდებ. მე აბა რას იზამ, მიდი, მიდი, აბა რას მიზა? აბა რას მიზა შენ საქონელო? ხელით კი არ შეგეხები, გამევიტან ორ ლულიეტოს დაგადებ, გადაგისვი მოგიტყნებ კეთი. მე კაი ბიჭო, ემ გამოვჭრიხარ. რას გამოვჭრიხარ? ჩემი შინი ხარ. აბა კაცს უნდა შე. ემა გამომიწვია ბოსი. ტანჯული. ახლა გაიგებ ვინ შენი მამა შენი დაიჭირას დადა. იარე. შენ რო კაპეზაზე იჩექი ხოლმე იქ მიყავ. არ იჯამრო. კარგი ჩაგირიცხე დედიკო. All right, gents, we meet up in the casino, all right? See ya. ხო, აი სასტუმროდან გამოვიდა უკვე გოიმი და ჩვენც მივყვებით რა. იმერი გოიმი რა მანქანაზე ზის დაინახე. გოიმი შენ ხო კარგით, კარგით, გაჩუნდით. გაუმარ. თუმცა ამამაც შემიძლია თქვა სიმონ რომ მეორე თუ არ ოპერაში გაიღარე. თან მე იგეშე ჩემმა. დაჟე აპარატიც მახსოვს სიმონ. არა ძამი. გაიღარე. რამდენი მეიგე სიმონ მაშინ? რა ვი ჩემ რა მე ვეგი ახლა ორი წლის წინ ძალიან მახსოვს სიმონ. წავალ კარტა უნდა დევითრიო, უნდა წევიყო, მაგრამ უეჭველი სიმონ. არ დამინა სიმონ 30 ლარი ჩამირიცხა. Après là, je pense que c'est bon parce que j'ai plus beaucoup de thunes là. Je me suis fait. ხო, კაკა სიმონი პროსტა მარტო აი ჯერ ხო ვაზე ხა სიმონ დანარჩენები არ მოსვლა. კარგი. კარგი. შემოვედი ნომერში ვარ. კარგი, კარგი, პირველ რიგში ლეპტოპი მოძებნე. ვიპოვე ლეპტოპს და გამოვალ კავშირზე. აი დიდი ოთახია, აი. მიდი მიბარტყე, მიბარტყე. ერთი მივყავი რა, თუ შეიძლება. მიბარტყე რა, მიდი ერთი, ორი, სამი, ერთი, ორი, სამი. მიბარტყე რა, ერთი, ორი, სამი. ერთი, ორი, სამი. მამი? ვა. ჰეი იქ. აი რა გინდა? სულ მუშაობ? შენ რა გინდა? აქ ევროპაში არ წახვედი? მე ევროპაში ვიყავი სიმონ და ჩამევედი სიმონ და სადაც მინდა კიდე იქ წავალ და წამოვალ. რატომ ეჩხუბები? აქ საუბრის უფლება არ მაქვს. და მერე გავარკვიოთ ჩვენი ამბავი. ესე იგი, ყავა და უდი. კი, ტრადიციულად სიმონ. ხო მეც სამწალია ახლა განა ვიღაცა ტიპები უნდა დავსვა გაქონენ გაფართქას ეს. ქმარშვილი ხო არ ყავს? არა. კაი დავაი. საიდან საგემეჩიტა სიმონ დამთარსა შენ დამთარსა სიმონ. იმენა მიმათარსა. კაროჩე ესე მუნეთი ტუალეტში უნდა შევიდე ხო ვაზე ხარ. ყველა დღე რომ მიმიქცი მოსეს. რა ხო არ ნერვიულობ შენ ჩემო? კი არ ნერვიულობ ძმა. პასუხისმგებლობ სიმონ. იქ არის მიდი არ მოვაშორებ თვალას ბაზრი. პროცესი, პროცესი. Oh, gentlemen. Hello. How are you doing, gentlemen? All right. Hello. How was the journey? Yeah? Let's go, enjoy ourselves. So let's follow me. Yeah, please. Yeah, let's go. Okay. How was the flight? Was okay? That's good. Yeah. How about the Bakuriani? Do you like it? It's amazing. Okay, so let's have a ხო, მე მithენ ბოლოს კი არა, მე მithენ ხო? კი არაბებიც აქ არიან სიმონ და ხო, იასნია. ხო, აბა რა, ა, კარგით. აბა სპეცოპერაციებზე უნდა იყო. რა დალაშავებო. ეგ არის ვიპოვე. საძინებელში ქონდა დაძინებული. შეერთე მიმღები. როდი ნორმალა ეგ არის. აჰა. მოვიდა სიგნალი. 5 წუთი დამჭირდება. 5 წუთი მოითმეს ეგო? 30 წელი ცეცხლში. 5 წუთი პრობლემა არ არის. კარგად მოწყობილო მოდი შვილი. Can I try to show you because you arrived in the Tbilisi yesterday, is it? So you today in Bakuriani not see nothing in our country. So let me introduce my country good way and I show you who I am of this country. I'm not this kind of guy which one. ვერ წარმოიდგენ რა მოხდა. მამიმ ჩემო მაკითხა. არა, საერთოდ საიდან გაიგო? გოგო, შენ ხო არ უთხარი? აუ რა გიჟია. ერთი მივყავი კიდე თუ შეიძლება რა. კაი, წავედი, მეძახიან. დიდხანს ვარო, ხო? Oh, fuck, man. I lost chance. I lost it. So, okay, you having a great day today. So, I have to leave it. Okay, so, gents, I have to leave. So, I'm guaranteed you will be having the lucky evening today. And later on we meet each other. Okay? Okay. მეც ვითამაშებ. Okay, gents, I let you go. Have a nice evening. მადლობა ჩემო მშვენიერო, სასიამოვნო საღამოს ვისურვებ. კარგად გრძალდებოდეთ. ან კარგით, მეც ამირეთ აბა. Excuse me. ო, კარგია. კარგია. მამი, შენ გყავს ვინმე? შენ გარდა არავისი. იდი გარდა 20 და მერისხე რა. კარგი. იმენა დამთარსა იმენა მიმათარსა ბოლოს დავაშავოთ. წამოვიდე, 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 ჩვენ ნიკო იმემათა ის. ხა, მოდის, რა თქმა უნდა, კაი, კარგი, დავხვდი. დავაი შენი დუღაში ჩემო დავაი. უნდა არ დავ მე მე დამუკვე. კაი, კაი, კარტა გამოვუთი. გამარჯობა გვაცულა. მამი, ჩამოდი კაცურად ერთი წუთი ჩამოდი სიმონ მამაკაცია ყურადღება იფენავ. ჩამოდი, ჩამოდი. ჩამოდი კაი კაცი, ჩამოდი. ჩამოდი შენ მიჭირიმე, ჩამოდი სიმონ, მოდი. მოდი მოგეხმარო არ წაიქცე ეგ კაცს და ჩვენ მოდი ძამე სიმონ, მაგარ პრობლემებში გევეჭიდე. ოპა, აუ! მე მეტკინა ჩემ დედას ჩემს, მე მეტკინა იმენა სიმონ. მაგარ პრობლემებში გევეჭიდე ბრატ. წეხან მიყურებდი სიმონ ვაფშე ყველა წავაგე. მე თუ რამე გამოჩნდა იმენა. დავჩიტი თვალი ბრატ, მოდი თუ მოგატყუო რამე სიმონ. დაგენახე სიმონ. პატარა წინ წერზია და წავიმართე ეს კაცურად. ან დავარდი ბრატ. ოღონდ ნაცადი მაგ ძაღლის იყო სიმონ. მესამედ გამამივა. მერე ბიჭო მაგარ პრობლემებში ვარ. რაში მეზუშა რომ მიმახო ხარ სიმონ. ფილებზე თუნისაკო ერთზე მეორეზე იყო და იმენა დავივნად. ო აუ! მოდი უნდა ჩაგე. რას არა ხელში აღწევ ბოზი შენ შენნაირი ხალხი რო არსებობს ამ დედამიწაზე მითომ მიყვარს არ არის სიცოცხლე ნომერი დამაწერი ნომერი დამაწერი ეპატი უნას არ არის ძმა. შენ გენაცვალე. არ არის საჭირო. შენ გენაცვალე, მოდი უნდა არ არის საჭირო. არ არის საჭირო. იმენა. არ არის საჭირო. გაიხ. ოი. ა, შევაერთე. ეგ არის? ხედავ, ხედავ. ახლა მემაცადე. და შენ უბრალოდ ისიამოვნე. ვერე. اتأخر كتير، مش عارف هيجي ولا لأ. Good evening, gents. All right. Hopefully I'm not late. Sorry about that. How is going? How was the in a casino? Everything's fine? Yes, good. Win? Yeah, I said we had a lucky day. So as usual. Hopefully now we should have finished our lucky day like we said evening as well. So yeah. And if no problem, let's check our treasure, please. Yes. So let's go. Let's go, boy. So, here we go. Oh, it was hard day today, is it? Yes. So. წეს. გამოვიდა. ე მოდი აქა ბიჭო. ტოპე გამოვიდა. გამოვიდა ბიჭო, გამოვიდა. სად ვიყავით ბრატ? სროკი მე ვიხადე ბრატ, მაგრამ მე ვიხოდე ბრატ, შენ რა მეხოდი გა? მე გენაკლე ბრატ! მე გეკითხეთ მაშინ ბრატ, ცოტა დაგიხარჯა ბრატ, ერთი პერე დარჩა ბრატ. მევიდა ტოპე და წევიდა ბლატოტა, ჩამომიყალიბე შენი პიროვნება, მიდი ამიხსენი მოგისმენთ კამანდა. ვინაი ტოპე და ვინაი ტანჯულა ქეიცი არა და მარასა დაბოდა არასი პაროდა ვერავინ გეიგებს ბაზარი არ მინდა ამათთან. მას რა გვისმენს ბრატ? ტანჯულა და ტოპია ევროპიდან მოდიან, ჭია თუ რა ჯობია, უფრო ჩვენი პონტია. ტანჯულა ტოპია ბავშვობიდან მოდიან. რამე გინა? მოდი აქ! რამე გინა? მოდი აქ! დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ ვერ გევიმართეთ ვერ, მაგრამ გევიმართებით ჩვენც. დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ, წინ არის ჯერ, გევიმართებით ჩვენ. ტოპე არა სწორებს არ უტარებს არის ფაქტი. მასეა რა. შეთესლო ვაჟა ფშაველაზე რა თქვი? რა თქვა? რა გეგონა რო გევიმართეთ და გავქრით? რამდენ ხან გელოდეთ ვინმე რამეს ჩაყრი? დაბრუნებულა ტოპე ტანჯულა.